მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან ყველაზე მეტი თანხა რა მიმართულებით იხარჯება? რა მიმართულებით? აი მაგაზე ძნელია პასუხი გაგცე, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში თვითონ აი ვინც გარკარგავს, მაგათი მხრიდან იხარჯება. ხალხისთვის დაიხარჯეს საპარასო, აი ხალხისთვის დაიხარჯეს. იმიტომ რომ ბოდიში და გაუბედურებული არიან ეს ხალხი და ცოდვნილი არიან. ხალხისთვის უნდა დაიხარჯოს. აი სოფელში მაგალითად წყალი გაიყვანეს, ბურღი დაარტყეს კიდე, აი ეგეთი რაღაცა. რომელ სოფელში? თარგუბანში. მე მგონი მოსახლეობას უნდა მოხმარდეს გაჭირვებულები რა ვიცი. დანამატები, ხელფასების დანამატები, პრემიები დიდი რაოდენობით იხარჯება მაგაში და ეხლა ხალხს რას ახმარენ, ეგ უკვე სხვა ამბავია. ნუ ეხლა ყველა დანახარჯს თავისი მიმართულება აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებით ამ სოციალურად დაუცველ და გაჭირვებულ ხალხს რომ იხარჯონ, მე მგონი მაგას არაფერი არ ეძახი. არ ვიცი რა თქმა უნდა, მე არ მაძლევს არაფერი და მე რომ გამგეობა რაც იქნება. ნეტიგია ეგ მხალდავდე. მე არ მინდა რომ მქონდეს. აი ახლა ამი გულით ვძივა რომ წამლი ფული არა მაქვს რომ მივიდე ვიყიდო რომ წამლის ეს რა რაღაცა დამცა რომ მივიდე და დავამატო რომ წამალი ვიყიდო. ხალხის სასიკეთოდ არაფერი იხარჯება და ალბათ სხვა გზით იხარჯება. აბა რო გითხრა შვილო, არ ვიცი მაგდენი, იმიტომ რომ მაგათ თავიან საქმე აქვთ, იმათ თავიანთი, იქ ნაციონალები ჩხუბობენ, იქ ერთმანეთ აყრიან, კვერცხებ ესვრიან და აბა რა პასუხი გაგცე? გზების კეთილმოწყობაში. გზების ძირითადად, რა ვიცი, მე ასე მგონია. არის წყლის პრობლემა და ცოტა არალოგიკურია, რომ ზოგჯერ გზა კეთდება იქ, სადაც მაინდა-მაინც აუცილებელი არ არის და გასაკეთებელია იქ, სადაც აი სასიცოცხლო წერტილია შეიძლება ითქვას. აი ჩემი აზრით ყველაზე უპირველესი უნდა იყოს ეს მისასვლელი ტაძართან და სასაფლაოს გზა, მე ასე მჯერა.